difficulties to find the time of your daily routine. Regarding SMGP, you are a leading country. My bottom of my heart, special respect, specific visit. I try to link this. We discussed the issue of. Პირველ რიგში მინდა გამოვხატოთ ჩემი პატივის ცემა საქართველოს თავდაცვის მინისტრის მიმართა მადლობა გადაუხადო საქართველოში მოწვევისთვის. შეხვედრაზე ბევრ საკითხს შევეხეთ, შევაფასეთ ჩვენი თანამშრომლობის საკითხები. როგორც მოგეხსენებათ, პოლონეთი წამყვანი ქვეყანაა ორ დარგში: სპეცდანიშნულების ძალებში და სამხედრო პოლიციის დარგში. და ჩვენი სურვილია ამ მიმართულებით საქართველოსთან თანამშრომლობა კიდევ უფრო გავაღრმავოთ. თანამშრომლობის გაძლიერება დადებითად აისახება როგორც საქართველოს, ასევე პოლონეთის შეიარაღებულ ძალებს. შეხვედრაზე ასევე განვიხილეთ საქართველოს შეიარაღებული ძალების სტრუქტურული ორგანიზების საკითხები. ძალიან მოხიბლული ვარ იმით, რაც ნახე და მოვისმინე საქართველოს თავდაცვის მინისტრთან შეხვედრაზე და გენერალურ შტაბში გამართულ პრეზენტაციაზე. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს შეიარაღებულ ძალებს ნებისმიერ სფეროში. ტექნიკური მოდერნიზაციის ჩათვლით დავეხმარებით მათ ნატო სტანდარტებთან დაახლოებაში.